ტურნირში მივიღეთ მონაწილეობა, რომელიც ასახელებს თბილისის ფეხბურთის ფედერაცია ეწოდებული ნოდარ ახალკაცის სახელობის ფესტივალი, რომელიც ტარდება სამასახში 2008 წელს დაბადებულებს, 2009 წელს დაბადებულებს და 2010 წელს დაბადებულებს ბავშვებს შორის. 2010 წელს დაბადებულებს შორის წარმომადგენელი იყო ჩემი გუნდი, სადაც 12 გუნდი მონაწილეობდა, სამ ჯგუფში განაწილებული 4-4 გუნდად. ჩვენ ჯგუფში შეხვდა გორიზდილასთან მოგვიწია თამაში, იყო ლომების გუნდი და იყო საბურთალო ბენდელა. თლიანობაში პრინციპში ჯგუფში ძალიან იოლად დავძლიათ ეს ბარიერი, ყველასთან დიდი ანგარიშით ვიმარჯვეთ. ნახევარ მეოთხე ფინალში შევხვდით ჩვენი სკოლის წარმომადგენლებს და იქაც 4-0 გავიმარჯვეთ, თუმცა ძალიან თანაბარი ბრძოლა იყო. ნახევარ ფინალში მოგვიწია ვიკინგების ჯგუფთან, გუნდთან პაექრობა, სადაც დამაჯერებლად ვიმარჯვეთ 5-0 ანგარიში და ფინალი ფიქრობ საფინალო მატჩი იყო თბილისის დინამოს წარმომადგენლებს შორის და საბურთალოს შორის, სადაც 1-0 ვიმარჯვეთ. თლიანობაში თამაში კარგი გამოვიდა, იყო მომენტები ორივე მხარეს, მაგრამ ვფიქრობ დამსახურებულად გავიმარჯვეთ, სადაც ის ერთადერთი გოლი გაიტანა ანდრია სიხარულიძემ. თლიანობაში ფესტივალს დადებითად შევაფასებდი, ამა თუ ხელს უწყობს ბავშვების პოპულაციას, მათ აღზრდას და განვითარებას და ვფიქრობ, თუ უფრო მეტი იქნება ესეთი ფესტივალი თლიან საქართველოს მასშტაბით, სადაც რეგიონის გუნდები ჩაერთვებიან, თლიანობაში წარადგება სამომავლოდ ქართულ ფეხბურთს.